გილოცავთ ყველა სასწავლო წლის დაწყებას. წარმატებები ბავშვებო. ელენე, მოდი. მე მგონი მეახლა კარგად გამოვაწყე სკოლისთვის. ანა, მიძახთი? კი, მიძახთი. კარგად გამოვაწყე. ყოჩა. რა გინდა? ფორმა მაგარია. ფეხზე გაქვს. ფეხზე გაქვს. აბა, ნახოთ შანთაში გაქვს. შეიძლება რაღაცა მოდი, ელენემაც შემოფხედოს. მოდი, ბაჩვენშიც როგორი ჩანთაკაცი გაქვს? ესეთი ლამაზი. ესეთი მანქანა აქვს. ფერია და პეპლი. ძალიან კარგი. ნუ ანა. ნუ ანა, გახსენი ჩანთა. აი, ნინოს ჩანთაც ქონია, ნახე? ვაა, ჩანთი. მოდი, ნახოთ ნინომ რა ჩაალაგა თავის ჩანთაში. მოდი, მე მგონი ეს უფრო საინტერესოა ჩემსაში. მე ჩემსას აბა, მოდი, გახსენ. მოდი, ქვემოთ ჩამოდე და თვითონ დაგათვალიერები ეს სკამზე. მოდი, ანა სკამზე დადე. აბა, გახსენი? აბა, მოდი. ნინო. აბა, რა არის ეს? ეს არის აი ასეთი. დაფა? დაფა. ფერად-ფერადი. და ეს ну, мне гоне თქვენ ეს იცით. ხო. ძალიან უყვარს ნინოს. ვიცი, რა მე დავათვალიერო ხოლმე. ამ დაფაზე ხატვა. აბა, კიდე რა ჩაალაგავ, ნახოთ აბა. ბაშა, მოდი თაკ უფრო ახლოს აკეთოს. შეხედეთ? ჩვენ გავაკეთეთ რეზინკებისგან, აი ასეთი პეპლები. პეპლები. მარტო პეპლები კი არა, ანა, ამურეთ ჩვენ მე მოვიგონე ასეთი რომ ჩხომით იხარ ახლა ანუ სკოლაში ხონდა ეს ასეთი მოდი. ა, ნახე. სხალი, ასეთი გავაკეთეთ, იმიტომ რომ წვანეთ. თქვენს გასწავლით ბავშვებო, ანა და ელენე და ნინო ასეთი რამეების გაკეთებას. ეს ლაიმ, ლიმონი, ეს ყვითელი ვაშლი და ანანასი. და კიდე კაი, არა უშვებს. მოდი, აბა ნინო, შე რა გიდებს ჩანთაში დაგვათვალიერები? მე აი ეს ვაქვს. საშაშლელები. უჰუ. შოპე. არა, გახსენე. მოდი, აბა ხელზე დამიდე. აი, ბაყაყი. ეს ვაუ, სენდვიჩი. მოდი, ნახოთ რა არის შიგნით. ეს პური, სალათი. სალათის პური. ო, თან ის. ეს უჰუ. აი. პერად-პერადი და სხვადასხვანაირები. კი, ბორჩხალა. ხო. ბორჩხალა. კარგი, მოდი აბა სხვა რამეები გვაჩვენე, ნინო. ა? აი, ეს პროსტა, ну, უნდა ნინო შტერდება. ولا შტერდება. და რაკა? ა, ეს პასტა არის, ესეთი ლამაზი? მოდი. ოი, აჩვენე. ოი. აი, პასტა. და თავისი ბლოკნოტი. ბასაბა, თქვენ გქონიათ როგორ დახატავ აქ რაღაცას? ტრამ. ოღონდ უნდა ჩარტო. მე რე გამოძრობა და და ნუ ფოლე როივე და რაღაცა ბუფეტში. სკოლაში. ბასაბა, მე ბუფეტში არ დავდიოდი და მე აი ამ ფულებს მათემატიკისთვის ვიყიდე რომ წრეები გავაკეთო. აჰა, ძალიან კარგი. კარგი, მოდი ნინო კიდე დაგვათვალიერები აბა შემდეგ. შემდეგ უჯრაში. ეს რა არის? სახაზავი. რვეული. კიდერვეული. ფლომასტერები. ფლომასტერები და ოჩ. ოჩ, ნახეთ შიგნით რა
რამაზად არის? აჰა. იკო. აბა შემდეგი. მე მგონი ნინოს იქ დაწერებიც აქვს როეულში. ანა და ბავშვები როცა მეცადინეობენ. აი ნახე როგორ ხაზავს, ნახეთ? ოჩო, აი ნინოლამ დაახაზა, პროსტა აი. ხო, აქ იდეებს ამას ნახაზები, ნახეთ აბა. აბა დავათვალიერად ნინო როგორ წერს? აბა სხვა როეულში გიწერია? გულმას ერთ-ერთი ფურცელი რომ გააკეთო მთელი ვიდეო. ეს არ არის. აა, მეორე ამაცია. ამაცია? აბა რა გაქვს ახატული ნინო გოჩვენე? ჩუკი. აა, აკა. ამა, ბუბუგა. აი ჩვენე ბავშვი. აი, ნახატები აქვს ნინოს. დავთვალიეროთ როგორ ნინოლე წერს, ლამა. ოჩა, ნინო. აა, წერა. აი. ოჩაღი გოგონა ხან? აი, ესე მეცადინე აქვს ნინო. აბა. ნუ, აი ასე შე. მოდით ახლა ოჩაღი გოგო. შემდეგ ჯიბეში. შემდეგ ჯიბეში რა უდევს? არა, არა, აი ჩა. თვითონ ნინო მგვითხეს. აი ეს პენალი. პენალი აბა რა? პენალი აბა. ნინოლე, შიგნით არის ფანქრე. ძალიან კარგი. აბა ეს ვნახოთ და ნინოს აქვს მანდ ნამუშევრები, როგორც მე მახსოვს, აბა. აჰა. მე აი ექსენი გავხედე. აბა რა გააკეთე მაჩვენე? პირველ გვერდზე ეს სად არის? არა, აი აგერ სამწუხაროდ გაფერადებული. აი, აი ნინოს გაფერადებული. ყოჩაღ ნინო. ესაბამი გაუფერადა ბეკეკას და ვარდისფერი გულები. მე მგონი მეტის ხო? ვა! პრინცესებია სტიკერები ესეთი ლამაზები. ვა! ვა! კარგი, მოდი შემდეგი უჯრავ ნახოთ. ხო, აი ჯერ წამოვყოთ ციგნი. აზლებია. აზლებია ციგნი. სხვადასხვა ნახატების გაკეთება უყვარს ნინოს. ბავშვებო, ეს რა არის? სხვადასხვა ნახატების გაკეთება უყვარს. ანუ შეიძლება მეორე ციგნში დევს ესენი. და აქვს პაპკა. მოდით ნახოთ პაპკაში პრინცესებიანი პაპკა. ო, მოვაჩვენე ბავშვებს. აა, ასეთ პრინცესებიანი პაპკა. აჰა. ძალიან კარგი. და ასე გულგან აწერიან, მაგრამ უნდა ეწეროს ნინო, რატო არ არის? რატო არ არის? აი ეს ნინოს ნაკეთებებია. ალბომი თვითონ როგორია აბა კვეჩვენე? ა, რაპუნცელის ალბომია. კი. პრინცესები. გასაფერადებელი, ხო? ა, ნინოლას გაფერადებული. ოჩაღ ნინო. ნუ ეს თან გაფერადებული. ოჩ ნინოლა. ა. აი ნინოლას. ა, ნინოლას გაფერადებული. ესეც აბა ფშტე ნინოლას გაფერადებული. ოჩ. არა, მთლიანად ნინოლას გაფერადებული. მართლა? კარგი ბავშვებო. წლის ხოთ ყალი არაში. მჩვენა. ძალიან კარგი. ნინო მზად არის სკოლისთვის. ბაღისთვის. აჩა. წარმატებები ნინოს ჯერ ბაღში, მერე სკოლაში. ბაღში ეს რომ გითხრა ცოტათი მძიმეა. ახლა ახლა სკამზე დავდოთ ანა, მიდი შენიც. სკამზე? აჰა. აი, ასეთი ლამაზი. ალბომი სახატავი? მე უკვე ჩახატული. ანა, მოდი, მოდი დაგვეთვალიერებიე, ჩვენ ძალიან გვიყვარს. კი, ეს არის ნიანგი. ნიანგი? კარგი. აა, ეს პიჩკა არის, რა არის, მულტფილმი, ხო? ხო. ნიანგს რო უწმინდავს კბილებს, ჩიტი. დადები ჩიტს ხელი, მიდი. აი, ეგ. ფირზე რომ ასე, აი. მე მახსოვს ეს ქართულად არის. ნიანგმაც იცის მეგობრობა, ხო? ნიანგმაც იცის მეგობრობა. და კიდევმა ვიოლინო. აა, ეს ვიოლინოა. კონტრაბას. კი. ანა სკოლა მუსიკაში. დიდი არის 2 მეტრიანი და ან მაღალ სკამზე უნდა დაჭდე რომ დაუკრა ამ კონტრაბასს. ძალიან კარგი. აბა შემდეგი რა კიდევს?
Пенали. Пенали панкре. Садат არის панкრები, ყველა ნაირები. Да. Ну, э. Миди гуачვენე თუ გინდა, ბარე. აი ასეთი. მე რომ დიდი ხო. ესენი ძმე. ხო, ხება. ეს ნიშნავს რომ გათლა უნდა და მე აი ასე ვაკეთე რომ ვეღო. Это водичные пены. Это пенис. Мария, мы тебе дали ребе Нино саткмевие перები, аба მე ნინო. Канисфери. Цითელი. Ара, канисфери. Канисфери. Эт цითელი. И. Да, эт цითელი. Кочарни. Эс. Тква. А, тква. Ой, камоварда. Януля эс. Аба. Кочар. S ikinci. Ara ia. Sam. Ia samnisperi. Akats amaks, akhasa da sashperi. Edeni. Zalyan karki. Aba eseni ra. One. Ochak. Chavi. Ochak. Es kheli rom gidas? Avitsperi. Ki baton. Es. Ochakni. Ai perebi itsi. Ochaqi gokona. Akhla modi tsavidet a. აი აქ მე მიდევს ტიგნები მუსიკის ეს ტიგნები ეს მე თვითონ არ ვიცი რა არის ეს მათემატიკის ტიგნები ეს ქართულის ტიგნები ეს ქართულის ტიგნები რუბე აი მე მოდი და ახლა ან ამ სამ მე კიდე ბევრი რაღაცები მაქვს ან ბავშვებო ნახე როცა ხსნი ნახე ესენი როგორ მიდიან ძალიან საყვარლად. შო, ყოლა და ეს მუსიკის რბეული, ნოტების რბეული, ხო? შემდარები არ არის? ეს ქართულის რბეული? ეს. მოდი, თან გვაჩვენე, როგორ დაწერილი გაქვს უკვე ძალიან ლამაზები. აი, ესე ლამაზები. ხო, ეს ის უკვე თითქმის ნახევარი რბეული. ხო, მათემატიკა. იუ-ნუ. ეს არის მათემატიკა. გადაგმშალი აბა ლამაზად და კარგად. ეს აუდიო. ეს უკვე დავიწყეთ ბავშვებო ონლაინ სწავლა თქვენთან ერთად. ეს მათემატიკა. კი, დავატებითი მათემატიკა. და ახლა სათლელი, წებო, პასტა, ფანქარი, საშლელი, ნაიც. ნაიც. სახაზავი. და აქ მაქვს სალფეტკები, ხელსაყოცები და ამ შეგვიძლია ნინული ამ მოგაჩვენა. თქვენ უკვე ისიც ტრისტრის მინდა? ეხლა ნამკა. აა მე კიდე მაქვს სოლი სალფეტკი, აი ეს ხელსაყოცი. თავისი ფორმის შესაბამის სფერებშია, ხო? ძალიან კარგი. და ეს ახლა ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად ბავშვებო, თქვენი ყავით არხზე, აკო და პრინცესების და ლაიკი ბატვისის ნანაშკანალ პაკა-პაკა.